ოჰო, როგორი სიმპათიური ბიჭი დგას გარეთ. როგორც იტყვიან, ნამდვილი ლამბერსექსუალი. მე ვარ ჯეიმს ულფი, 23 წლის, თბილისიდან. გოგონებო, ეჭვი მაქვს, ფავორიტი გამოგიჩნდათ. ჯეიმს ულფი არ არის ჩემი ნამდვილი სახელი, ეს უფრო ფსევდონიმია მუსიკალური და ვფიქრობ, რომ ეს სახელი გამოხატავს ყველაზე კარგად ჩემს თავს მუსიკაში. მუსიკა სულ იყო ჩემ ცხოვრებაში, უბრალოდ დაახლოებით 14-15 წელს ვიყავი, როცა პირველი გიტარა მაჩუქეს და მაშინ მთლიანად გადავარდი ამ სფეროში, დავიწყე სხვადასხვა ინსტრუმენტების შესწავლა, ჩემი სიმღერების წერა. რაღაცაზე უარი ვთქვი მუსიკის გამო. ერთ-ერთი მომენტი იყო, როცა ცურვასა და მუსიკას შორის მომიწია ეს ძალიან დიდი ხანი ცურავდი საქართველოს ნაკრებში და ძალიან ძნელი იყო ამ ნაბიჯის გადგმა, მაგრამ ავირჩიე მუსიკა, იმიტომ რომ ჩემი თავი უფრო აქ ვიპოვე და არა რომელიმე სხვა სფეროში. თამთა, მიაქციე ყურადღება. ბეჭ მაგას. სტუმარს. როგორ ახარ? მაგრეთ, თქვენ? არა გვიშავს რა. რა ქვია? ჯეიმს ულფი. რაო? ეს ჯეიმს მუსიკალური ფსევდონიმია. ანუ ჯეიმს ვულფი. ვულფ. აჰა, გელკაცა. ჯეიმს. როცა მზად იქნები დაიწყე. ეს არის Nirvana Smells Like Teen Spirit-ის ჩემი ვერსია. With the lights out, it's less danger. Here we are now, and it's in us. I feel stupid and contagious. Here we are now, and it's in us. Hello, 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 hello. With the lights out, it's less danger. Here we are now, and it's in us. Yeah. ჯეიმს. აუ. უფ, კარგი იყავი. კარგი ხარ და კარგი იქნები. ეგზოტიკური ხარ, რა ძალიან მომწონს. არ არის ეგზოტიკური, რაღაცნაირი. ძალიან საინტერესო გარეგნობის და ისე ველოდებოდი, ისე მინდოდა რომ კარგად ემღერა და აი ყველაფერი და ნუ იქ რაღაც ხო მაღლებში. აუ! უფ, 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 კაი. მონუსხული ვარ ბოლომდე და აი ბოლომდე ბოლომდე ვარ. გოგოებს რა უქენდი, რა ვიცი? რა ვიცი? უფ. ჯეიმს. დაიწყე, დაიწყე. რა თქმა უნდა კი. 1,000,000% კი, რა თქმა უნდა. აბა თქონზე ჩემი კი სადღა გამოჩნდება, მაგრამ რა თქმა უნდა კი. ბევრი კი შენ. რამდენიც გინდა იმდენი კი ჩემგან. თამთასთან ყოველთვის გექნება კი ნებისმიერ თემაზე. რატომ ესროლე? ესე მოვიდა და შენ რომ ესროლე სიტყვები, კაი იყო, მე პასტა გესროლე. რატო ამის თანაბიჯს თუ უარს ეტყვი, აბა ვის ეტყვი იმას, რა ქვია? კის. მაშინ საბერძნეთში პარაკალო, რო დაგირეკავე. და უთხარი საღაპო. გიო მიშველნე და. მე უბრალოდ ვიგრძენი ეს ფლუიდები შენგან, რომ მოგეწონა ბიჭი და ცუდია. შეინახე, ძალიან გთხოვ შენი გრძნობები შენ. ეხა არ გინდა ქალური სოლიდარობა აქ? ეგ როგორ არა? რა თქმა უნდა, უნდა. რა თქმა უნდა. ბიჭი დაგჭათ უყურადღებო და აგახევენ, აქ იმდენი კაი გოგოა. ჯეიმს, შენ გაქვს 4 კი. დიდი მადლობა. ბრავო! 4 კი. ჯეიმსმა ერთი სიმღერით დაატყვევა გოგონები. როგორი თავდაჯერებული გადის. იცის ჯეიმსმა რომ შეუძლია. კარგი იყო. მომეწონა. მიხარია. კომენტარიც როგორი აქვს? მოგესალმებით სულ ყველას. თუ მოგეწონათ ის რაც ნახეთ, დააჭირეთ გამოწერის ღილაკს. აი. აი.